კინოსკოლაში პროექტში გამარჯვებულები კინოსტუდია ქართულ სკოლაში დააჯილდოვეს. პროექტში ჩართული იყო საქართველოს ყველა რეგიონის 216 სკოლა. კონკურსი 4 ნომინაციაში იყო გამოცხადებული: საუკეთესო ფილმი, საუკეთესო პოსტერი, საუკეთესო რეცენზია და საუკეთესო კინოკლუბის ოთახი. პროექტი მიზნად ისახავს არაფორმალური განათლების ხელშეწყობას. ღონისძიებას კულტურისა და ძეგლთა დაცვის მინისტრიც დაესწრო. ათასობით ბავშვმა მიიღო მონაწილეობა პროექტში და დღეს 200-მდე ყველაზე აქტიური მონაწილე კინოსკოლელი ჩამოსული არის აქ თბილისში. მათ კინოსტუდიაში ტური მოეწყო მათთვის და ათვალიერეს კინოსტუდია, ასევე კინოფესტივალის ფარგლებში ჩვენებებს დაესწრებიან და გამარჯვებულები, 4 კონკურსის გამარჯვებული კი მიიღებს სამახსოვრო საჩუქრებს. ორი პროექტი გაერთიანდა, ერთი გახლავთ კინოსკოლაში და მეორე პროექტი გახლავთ სკოლა კინოში. კინოსტუდია ქართული ფილმი უმასპინძლებს სხვადასხვა რაიონების მოწაფეებს და მათ საშუალება ექნებათ უშუალოდ შეეხონ კინოწარმოების პროცესს, ანუ არა თეორიულად, არამედ თვითონ მიიღონ მონაწილეობა, ნახონ როგორ კეთდება დეკორაცია, როგორ მზადდება რეკვიზიტი. მოინახულონ ჩვენი საკოსტიუმეროები და ეს გაგრძელდება მთელი წლის განმავლობაში. მე გავიმარჯე რეცენზიების წერაში. ჩემთვის ძალიან დიდი მნიშვნელობა ჰქონდა ამ პროექტს, იმიტომ რომ გავიცანი ძალიან ბევრი მეგობარი, ადამიანები და ამიტომ გამიაზრდა კონტაქტი მათთან. და მადლობა კინოსკოლის ამ ჯილდოსთვის.